ამებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სქემის მიხედვით ტარო, აი თუნდაც აი ამ სქემის მიხედვით. ეს არის სწრაფი გაშლა, ასე ვთქვათ, ტაროს საჯარო გაშლა ურთიერთობაზე. Სამი შეკითხვა იქნება. პირველი, თქვენი გრძნობა, მისი გრძნობა და როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. მარტივად და კონკრეტულად. ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ეს თემა. Როგორ ხედავთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს გრძნობას, მის გრძნობას და თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას. ნახოთ. Პირველი, თქვენი გრძნობა. Მეორე, მისი გრძნობა. მესამე, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. აი ესე. თქვენი გრძნობა, აქ ჩანს სამიანის თასები. ძალიან დიდი გრძნობები ჩანს. აი პირდაპირ არ ვიცი, გადაჭარბებული. სამყაროს კი არ უყვარს არაფერი გადაჭარბებული, ხო? აკონტროლეთ თქვენი გრძნობები. აკონტროლეთ. ჩაბმული არიან მეგობრები, ოჯახის წევრები, ყველანი, ყველა უყურებს, ყველა გეკითხებათ, როგორ ხართ, რამეს არაპირებთ, დაოჯახებას არაპირებთ და ასე შემდეგ. როცა გიყვართ ადამიანი, ცოტა უნდა დამალოთ ის გრძნობა, რომ არ გაიჩინოთ მოშურნეები. ძალიან ბევრია მოშურნე ადამიანი, ვისაც შეშურდება თქვენი სიყვარულის და თქვენი პარტნიორის. მეორე, მისი გრძნობა. მისი გრძნობა ეფუძნება მთლიანად ინტიმურ ურთიერთობას. მოსწონხართ როგორც ქალი. ძალიან ტუზის კვერთხები ამოვიდა. პირდაპირ თქვენთან გრძნობს თავს, აი არ ვიცი. ძალიან ბედნიერად. მესამე, როგორ განვითარდება აი ეს ურთიერთობა. როგორ განვითარდება, ნახოთ. ცხრიანი სხმლები ამოვიდა. როგორ განვითარდება? ცხრიანი სხმლები, ეს არის რაღაცა სირთულეები. იცით, თან პერსპექტივაც აქვს ამ ურთიერთობას, მაგრამ როგორც წეღან აღნიშნე, გაჩნდებიან შურიანი ადამიანები, რომლებიც ყველანაირად ეცდებიან, რომ თავიანთი შური, თავიანთი ენერგეტიკი, თავიანთი აი ამ რაღაცა მოწამლული ინფორმაციით გააფუჭონ ეს თქვენი ურთიერთობა. აი ეს არის მეტი არაფერი, ეს აფუჭებს თქვენს ურთიერთობას. ნახოთ ერთი, აი ეს მოშურნე ადამიანები თქვენს ირგვლივ ვინც არიან, როგორ ხედავს მათ და ვინ არიან. Vin șeili pe iune neseni. Eseni arian kurdulat ce mu parulebi. Შეიძლება ოჯახში, შეიძლება მეგობრულ ურთიერთობაში, მეგობრულ წრეში ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდ უსიამოვნებას შემოიტანენ ამ ურთიერთობაში. დაიმახსოვროთ, აი ძალიან დიდ უსიამოვნებას. ეს ადამიანები ფიქრობენ და ოცნებობენ, რომ თქვენ ერთად არ იყოთ და რომ დაარღვიონ ეს ურთიერთობა. ეს კიდათ. გაუფრთხილდით თქვენს ურთიერთობას, ჩემო მეგობრებო, გაუფრთხილდით. აბა ვნახოთ ერთი მისი განწყობა თქვენს მიმართ. მისი განწყობა რამდენად იმოქმედებს აი ეს მოშურნე ადამიანების ზეგავლენა ამ პიროვნებაზე. რამდენად იმოქმედებს? სამიანის კვერთხები, ეს არის საკმაოდ წარმატებული ადამიანი, ეს არის საკმაოდ შეძლებული ადამიანი, ამოვიდა ცხრიანის თასები, კმაყოფილება, მატერიალური კმაყოფილება. ამ მხრივ ამ ადამიანს არაფერი არ უჭირს. შეიძლება ითქვას, რომ ის რო კარგად არის, თქვენც კარგად ხართ, გესმით? და წარმოიდგინეთ ახლა რა ჭორაობაში არიან თქვენი მეგობრები, თქვენი სადაქალო, ან და შეიძლება ნაცნობები, ვინც არიან, ვინც იცის ეს ამბავი, რომ აი თქვენი შეყვარებული არის ესეთი შეძლებული, ესეთი ჭკვიანი, ესეთი საქმიანი, ესეთი ბიზნესმენი, თუ რაც არის, ესეთი ხელმძღვანელი, ესეთი კომპეტენტური პირი, მოკლედ ადამიანი, რომელიც ბევრი არ არის ასეთი, ხო? შესახედავად საქმიანობით და ასე შემდეგ. მოკლედ, შური ძალიან ცუდი რამეა. აქ ჩანს მისი, აი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენი პარტნიორის გზა წარმატებისკენ. ამ პიროვნებას გზა აქვს ხსნილი წარმატებისკენ.
magram tkvens zalen mishnovani khat mistvis. Ekhla nakhit, visi gznobebi vnakhot. Tkveni partneris gznobebi tkvens mimart. Tkveni partneris gznobebi tkvens mimart ari zalen didi nakhit. Tkven chankhart mis khorobashi rogor zlieri kali, damorchilebuli kavt es pirovneba. Martalia, ძალიან ბევრი მოშორნე ადამიანი ქართ, რომლებიც უშლიან ხელს ამ ურთიერთობას, მაგრამ ეს პიროვნება თქვენ ყავთ დამორჩილებული. Აბა ვნახოთ ერთგულება, მისი ერთგულება. Მისი ერთგულება ვნახოთ. Მისი ერთგულება, ჩემო მეგობრებო. Ეს ადამიანი არის თქვენზე. Ძალიან დიდი შიში აქვს, რომ თქვენ არ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან, აქვს ეჭვიც, ეჭვებიც აქვს და შიშებიც აქვს, რომ ვაი თუ თქვენ აღარ გიყვარდეთ ეს პიროვნება და მოკლედ ეს არის სიტუაცია, როცა პირიქით მამაკაც ეშინია ქალის დაკარგვის. Არადა რას ეუნებიან იცით თქვენზე, რომ როგორ ჩერდება შენთან, აი ამ პიროვნებას ეუბნებიან. Როგორ ჩერდება შენთან, როგორ გითბენს, უკეთესი კაცი ვერ ნახა, აი რაღაც აი ესეთ რაღაცებს ეუბნებიან. Აძულებენ თქვენს თავს, უნდათ რომ გადააყვარონ თქვენი თავი და ამ ადამიანს არ შეუძლია უთქვენოთ. Ეხლა ვიღაცას ეცნობა ეს ისტორია. Ნახეთ როგორ ჩანხართ, აი თასების დედოფალი. Ეს სიტუაცია მაინც და მაინც თქვენ არ გსიამოვნებთ, რატომ იცით? Არ გსიამოვნებთ, იმიტომ რომ სხვებს არ მოსწონთ. Ეს ვითომ არ მოსწონთ, ვითომ. Ძალიანაც კარგად მოსწონთ. Უბრალოდ უნდათ რომ დაარღვიონ ეს ურთიერთობა. შური ამოძრავებთ ხალხს. Უნდათ რომ შეგაძულონ ეს პიროვნება. Ნახოთ როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას, თქვენი ურთიერთობის სიკეთეებს. Რამდენად მოგიტანთ ბედნიერებას ეს ურთიერთობა, ნახოთ. Რამდენად მოგიტანთ ბედნიერებას ეს ურთიერთობა. თქვენ ეს ურთიერთობა გაგაძლიერეთ და პიროვნება ჩანს ზღაპარი. Კაცი. Არაჩვეულებრივი ადამიანი. Აგრეთვე მაგი. Როგორც მაგი, მოლოდინის რეჟიმში ძალიან დიდ მოთმინებას იჩენს ეს ადამიანი. მოთმინება, გაკვირდებათ მისი ისევ ტუზის კვერთხები, მისი სურვილის ასრულება და საერთოდ ზოგადად სურვილი თქვენს მიმართ ძალიან დიდია. Და მე მაინტერესებს უახლოვეს სამ თვეში, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, ნახოთ. Uahloves sunt feși, rogor ganvitar de bat, kveni urtiertoba, nahot. Nahot. Shehede tamas. Ezaris kvertkhebis raindi. Am pirovnebis nabijebi. Ezaris cetskhlovani nishani. Ezaris cetskhlovani nishani. Kvertkhebia. Da raindi. Misi nabijebi. Მისი ნაბიჯები, ანუ გარკვეულია ეს პიროვნება, ათასნაირად გარკვეულია, რომ მის გულში ხართ თქვენ, რომ სხვა არავინ არ უნდა და მეტი რა ქნას. Აი ეს არის ზუსტად, რომ იტყვენ ხოლმე თეთრარსი ამხედრებული უფლისწული. Აი ეს არის პიროვნება, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ და პერსპექტივა, ეს პერსპექტივა არ გაუშვათ ხელიდან. Ეს არის დიდი ბედნიერება. Მიუხედავად ბევრი მითქმა-მოთქმისა, ბევრი ჭორაობისა და ბევრი ცრუ ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, აი რო გეუნებიან რომ მაღაზე რა გინდა რა, რატო ფიქრობ მაღაზე, სხვა კაცი არ არსებობს, სხვა კაცი დაილია, ეს არის თქვენი ბედი, აი ნახეთ. აი ეს არის თქვენი ბედი. Საუბრობთ თქვენს ბედზე, რომელიც იქნება თქვენი მეუღლე. Ხოლო რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვინც ენას არ აჩერებს და ქვეწარმავალივით იგესლება, ის ადამიანები მოიშორეთ თავიდან, რომ შემდეგაც ოჯახის შექმნის მერე არ გააგრძელონ აი ასეთი დაგესვლა თქვენი ურთიერთობის, თქვენი ცხოვრების. Და საერთოდ, ნუ აძლევთ საშუალებას ადამიანებს, რომ თქვენ ცხოვრებაში ჩაყონ ცხვირი. Რატო აძლევთ?
amis uflebas, rat uazlet amis sašualebas. Da bolos modit ai am daros shevegitkhot tkveni bedinierebis perspektiva. Vnakhot tkveni bedinierebis perspektiva, rogor chans. Piradat tkveni bedinieroba chans ak. Tkven orni. Sastsaulia, pirovneba romets gzas ginatebt. Da mesami arkanits amovigot. Mesami arkanits amovigot. Es aris sakurtkheveli. Bedinieroba. Tkven daizert jvars da ojakhdebi dakhortsili ikneba da qualaperi bedinieroba gelodebat. Ai nahet. Ai seti programa shetka tkven tvis, tkveni bedinierebis tvis. Didi madloba rom miqure, didi madloba rom iqavit chemtan ertat. Gamoxatet tkveni shtabeshilba, tkveni madlireba. Moizonet video. Da es iqo sajaro gashla, tkvens bedinierebaze, rogor khedavt taro uakhloves dgheebshi, uakhloves periodshi. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, kidev ertkhel. Și ca să ne putem telefoni și numărul Hutit Hratzhra, Hutit Vidiș Vidi, Samiot Hisami. Vimeurep Hutit Hratzhra, Hutit Vidiș Vidi, Samiot Hisami. Da, mire că da, mi-e ziget, da, tu catru sati, da, tu când tu ești gavșalot, da, tu când sa vezi, ești hrubse, tu când nu vezi chartul lobit. Am informații, tu când nu vezi gavt hilebuli, anu șei iara rebuli. Și ca să ne putem telefoni și numărul Hutit Hratzhra, Hutit Vidiș Vidi, Samiot Hisami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și vom țeret. Da, se tnairat. Imave aplicații, dar mohteba ceni gasa upreba. Mida gisorot geam teloba pe tnireba cargat opna da uhtișețevna conodet. Vom avea și acum